დარგები აქვს წაღებული გოგო, გესმის, ბევრი რამეა წაღებული იმ გოგოსგან და ტაქსით მოვიდეს ისანში. არა, არა, გააბრუნე, მოგზავნონ ეხლა ის გოგო დროზე. მოტრიალდეს ის ტაქსი, რითაც ის მარგი წავიდა. ესე მოტრიალდით რა, სად გაიცა კაცო, განა ისე ის მინდვარი კი არ არის კაცო ესე მოიყვანეთ ეხლა ფიქრია დროზე. ამოიყვანეთ, ბარგია ტაქსში ჩადებული და ისანში არ არის გაჩერებული ხალხო. ველოდებით მანქანით იმ გოგომ რომ წამომიყვანა სასტუმროდან, სადაც საფრთხე მემუქრებოდა. ფხუში სად არის? იმასთან არის, წამომიყვანეთ ის გოგო, თორე პოლიციაში დავრეკავ ეხლა მე. სასწრაფოდ მოვიდეს იქ მანქანით ის გოგო. ჩემი დუდი ხუშები და მთელი ტანსაცმელი მილაგია იქ ხალხო. მოიყვანოს ის ტაქსი და იჩინე დროზე. მთელი ყველაფერი იქ მილაგია ხალხო. მოდი ფიქრია, ამოდი დროზე, აი გამოედრიე დროზე. რა მომიწყეთ, ერთი გამაგებინეთ, რა მომიწყეთ? ჩემი ტანსაცმელი და ცუდი ხუშები დააბრუნეთ დროზე. 70 მილი მილი მილი. რატო იმ ტაქსში არ გადავედი მე? სასწრაფოდ ის მანქანა გაჩნდეს ისანთან. ტაქსის მძღოლს უთხარით ეხლა. რომელი ნომრიდანაც მე სასტუმრო დავტოვე. სამი თუთი ხუშია გატაცებული. მოიყვანონ, სად წავიდნენ? ბარგია ხო, ბევრი ბარგი მაქვს ჩალაგებული ხალხო, ბევრი ბარგი. მომეხმარა გადმომატაინა არ არის აქ. თინეიჯერებისთვის თქვენზე მორგებული პროგრამა. გადამხადე დაუვიწყარი დამატებით თანაგრძნობა. ალო. ხო. აი მე გეხვეწებით იმ გოგომ მანქანა სად განჩენებინა? ის ტაქსი ნახეთ ხალხო, გეხვეწებით რომელი სასტუმროს დავტოვე მე. ბარგია ხალხო, ჩემი თუთი ხუშები არიან იქ. მომიწყეს ხალხო, ყველაფერი მომიწყეს მე. მიდი რა ადგილზე და ის გოგო ნახონ ეხლა ის ტაქსი სად გაჩერდა. სად წავიდა ის გოგო? ის არ არის? აი ესენი არ არის. აი ეს. სად არის მე და ისე მოვარჩევ ეგ ეს გოგო. სადი არე გოგო, სად? გული გამიხეთქეთ. მე რა შუაში ვარ, სად წახვედი? აქ გელოდებოდი, მერე ფერით ჩავედი, მას ვთქვი, იქ ჩვენ ამდენი მატარეს.